მოდი ახლა ვისაუბროთ ბაზრის ტიპებზე და ცოტა დავაკონკრეტოთ ის ტერმინოლოგია, რაც შეიძლება გვესმოდეს ან ეკონომიკის გაკვეთილზე და ან ჩვეულებრივ ცხოვრებაში, როგორებიცაა მაგალითად თავისუფალი კონკურენცია, ან იდეალური კონკურენცია, მონოპოლია, ოლიგოპოლია და ასე შემდეგ. კარგია რომ გვესმოდეს, რას ნიშნავს ეს ტერმინები ცოტა უკეთ. ოღონდ სანამ მაგაზე გადავალთ, მოდი გამოვყოთ ორი ტიპის ბაზარი ერთმანეთისგან. მაინც მნიშვნელოვანი არის რომ გვესმოდეს ამათ შორის განსხვავება. ერთი არის პროდუქციის, ან იგივე სასაქონლო ბაზარი და მეორე, ესე versus დავწეროთ, არის რესურსის, ან ნედლეულის ბაზარი. და რას გულისხმობს ახლა თითოეული მათგანი? სასაქონლო ბაზარი არის უფრო სტანდარტულად, რასაც მიჩვეული ვართ, როცა რამის ბაზარზე ვსაუბრობთ. მაგალითად, შეიძლება იყოს ტანსაცმლის, შეიძლება იყოს მანქანის და ასევე არ არის აუცილებელი იყოს რაღაც პროდუქტი ან რაღაც საქონელი, შეიძლება იყოს მომსახურებაც. მაგალითად, შეიძლება თერაპია გაიაროს სადღაც და ესეც მომსახურება არის, არა პროდუქტი, მაგრამ სასაქონლო ბაზრის ნაწილია მაინც. და ნედლეულის ბაზრის შემთხვევაში ვსაუბრობთ ისეთი რაღაცების ბაზარზე, რაც ისევ მონაწილეობს სხვა რამის წარმოებაში. და შეიძლება ხვდებით, რომ საუბარი არის წარმოების ფაქტორებზე. ანუ სტანდარტულად აქ არის წარმოების ფაქტორები. მაგალითად, შეიძლება იყოს შრომითი ბაზარი, ან შრომის ბაზარი დავწეროთ. შეიძლება საუბარი იყოს თქვათ მიწაზე, ანუ მიწის შესყიდვა, რომელიც შემდეგ დაკავშირებული არის თქვათ მიწათმოქმედებასთან რეალურად და არა უბრალოდ ტერიტორიასთან, რომელსაც ფლობდა ზედ სახლს აშენებ მაგალითად. ან შეიძლება კაპიტალურ საქონელზე იყოს საუბარი. რაც გულისხმობს მაგალითად რაღაც დანადგარებს, ჩარხებს ან რაღაც ეგეთს, თქვათ შენი ქარხნისთვის, ისევ რომ აწარმოო რაღაც სხვა. მაგრამ ორივე შემთხვევაში, მაინც როცა ბაზრის ტიპებზე ვსაუბრობთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაზღვროთ, რამდენი მოთამაშე არის ბაზარზე. რამდენად დიფერენცირებული არიან ეს მოთამაშეები, რამდენად აკონტროლებენ ფასს და როგორი არის ბაზარზე შესვლა-გამოსვლის ბარიერები. ასე რომ მოდი გავაკეთოთ რაღაც ესეთი სპექტრი ამ ბაზრების და ერთი უკიდურესობა აქეთ ამ მხარეს, რაც გვექნება, არის, როცა ბაზარზეა ერთი მოთამაშე ან ერთი ფირმა, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ. ესე იგი, ერთი ფირმა აკონტროლებს მთელ ბაზარს პრაქტიკულად და შეიძლება ხვდებით ამას, რაც ქვია, ალბათ კი. ეს არის მონოპოლია, ხო? იდეაში მაგიტომ ქვია, ხო, მონოპოლია, ანუ მთავარი მიზანი თამაშის არის, რომ ბოლოს შენ დარჩე ერთადერთი ფირმა, რომელიც იმარჯვებს და აკონტროლებს ყველაფერს. ოღონდ რას ნიშნავს ახლა მონოპოლია? ანუ აუცილებლად არალეგალურ რამეს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ხშირად გვესმის ხოლმე უარყოფით კონტექსტში და ყოველთვის ეგრე არ არის. რეალურად შეიძლება მონოპოლია პირიქით ძალიან ლეგალური იყოს, მაგალითად პატენტის ძალით. შეიძლება რაღაც რომელიმე ფარმაკოლოგიურმა კომპანიამ გამოიგონოს რაღაც წამალი და ამიტომ მიიღოს ამის პატენტი და იყოს მონოპოლისტი ამ წამლის გავრცელებაში მინიმუმ რაღაც დროით მაინც. ანუ ხანდახან დროებითი მონოპოლია შეიძლება გქონდეს სახელმწიფოსგან. ახლა რა ახასიათებს მონოპოლიას? ნუ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი მახასიათებელი მონოპოლიის არის რომ ბაზარზე შესვლის ბარიერი არის ძალიან მაღალი. ესე იგი, მაღალი, შეიძლება ითქვას ზოგ შემთხვევაში გადაულახავი საერთოდ, ანუ ძალიან მაღალი შესვლის ბარიერი ბაზარზე. ასევე ისიც უნდა ითქვას, რომ ბევრი მყიდველი არის. და ახლა მეორე უკიდურესობას თუ შევხედავთ, მეორე უკიდურესობა, სადაც გვაქვს არანაირი ბარიერი, აქ ხო ძალიან მაღალი ბარიერი არის ბაზარზე შესვლის. ახლა წარმოვიდგინოთ ვითარება, სადაც გვაქვს არანაირი ბარიერი, ასევე გვაქვს არანაირი დიფერენციაცია და ბევრი ფირმა. ნუ რეალურად უნდა მეთქვა ბევრი ფირმა და არანაირი დიფერენციაცია და ნუ აქაც ბევრი მყიდველი. ასეთ ეკონომიკურ მოდელს, ასეთ ბაზარს უпростоრად უწოდებთ იდეალურ კონკურენციას. ნუ შეგვიძლია ვთქვათ სრულყოფილი ან თავისუფალი კონკურენცია, მაგრამ ახლა ამ კონტექსტში იდეალური უფრო მომწონს, იდეალური კონკურენცია. სადაც რეალურად თითოეული ფირმა არის ფასის მიმღები. ხო, თვითონ არ ადგენს ფასს, იმიტომ რომ არის უამრავი ფირმა, ბარიერი ძალიან მცირე არის ბაზარზე შესვლის, დიფერენციაცია დიდი არ არის და უბრალოდ უწევთ რომ მიიღონ ის, რაც უკვე ბაზარმა დაადგინა, რომ არის ფასი. და რა თქმა უნდა, რომ ვამბობთ იდეალური კონკურენცია და ზოგადად როცა რაღაც მოდელზე ვსაუბრობთ, ანუ უბრალოდ როცა ვსაუბრობთ რაღაც ცნებაზე და ვამბობთ იდეალურია, როგორც წესი მოდელი არის ეს. ანუ რეალური იდეალური რაღაც ცხადია არ გვაქვს, მაგრამ შეგვიძლია ვისაუბროთ
რაღაც მაგალითებზე, რომლებიც ახლო არის, საკმარისად ახლო არის იდეალურთან. თქვათ, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ აგროკულტურული ფუფუნების საგნები, მაგალითად შაქარი შეგვიძლია ავიღოთ, რომელიც მთლად იდეალური არაა შაქრის ბაზარი. მთლად იდეალურ ბაზარს არ წარმოადგენს შეიძლება, მაგრამ ახლოს არის და რა ლოგიკით არის ახლოს? იმ ლოგიკით, რომ თავისუფლად შეიძლება შეხვიდე შაქრის ბაზარზე, უფრო მარტივად ვიდრე ვთქვათ, ბევრ სხვა ბაზარზე, მაგალითად ტანსაცმლის წარმოებაზე ან ასე შემდეგ. ანუ შაქრისთვის უბრალოდ გჭირდება იცოდე როგორ მოიყვანო შაქარი და შესაბამისი მიწა შეიძინო შაქრის მოსაყვანად და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სირთულეები ახლავს, მაგრამ ანუ არანაირი ბარიერი რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ შედარებით მცირე ბარიერია, ვიდრე ვთქვათ, რა ვიცი, წამლის წარმოების ან ასე შემდეგ, ხო? ბევრი ფირმა შეიძლება არსებობდეს, რომელიც აწარმოებს შაქარს, ასევე პირიქით ბაზრიდან გასვლის ბარიერიც დაბალია, იმიტომ რომ მიწა გაქვს, სადაც რაღაც კონკრეტულ მცენარეს თესავ და შეგიძლია ადგე და სხვა მცენარე დათესო. თად იდეალურად ეგრე მარტივად არ არის, მაგრამ რაღაც მცენარეებით ჩანაცვლება შეიძლება მაინც. ასე რომ, ეგეც გვაქვს და დიფერენციაციას რაც შეეხება, ხო, შაქრის შემთხვევაში, მაინც და მაინც დიდი დიფერენციაცია ვერ გექნება ისე როგორც სხვა პროდუქტებში და ამ დროს ბევრი მყიდველი ცხადია არსებობს. ასე რომ, შაქარი არის მაგალითად კარგი მაგალითი იმის, თუ როგორი შეიძლება იყოს, ან რანაირ ბაზარზე შეიძლება იყოს საუბარი, როცა ვსაუბრობთ იდეალურ კონკურენციაზე. და ისე მნიშვნელოვანი მომენტი, ასე ვთქვათ, რასაც ხაზი უნდა გაუსვათ, არის რომ ფირმები ამ შემთხვევაში არიან ფასის მიმღებები. და ამ დროს კონტრასტულად მონოპოლიისას ის ერთი ფირმა, რომელიც არის მონოპოლისტი, აწესებს ფასს. ახლა რა თქმა უნდა, ამ ორ უკიდურესობას შორის არის კიდევ ბევრი ვარიანტი. მაგალითად, შეგვიძლია ვნახოთ მონოპოლიასთან შედარებით ახლოს მდებარე ოლიგოპოლია. და რა არის ახლა ოლიგოპოლია, ანუ რით განსხვავდება? მაღალი ბარიერებია შესვლის, იმიტომ რომ ოლიგოპოლია ნიშნავს შედარებით მცირე რაოდენობის ფირმებს, რომლებიც არიან მთავარი მოთამაშეები ბაზარზე. ანუ ესე იგი, ცოტა ფირმა ასე დავწერ. შეიძლება რამდენიმე იყოს და ანუ საკმაოდ გავს მონოპოლიას, იმიტომ რომ ახლოს არის იმასთან, რომ მხოლოდ ერთი ფირმა იყოს რეალურად ცოტა ფირმა, რომელიც აკონტროლებს სიტუაციას, ბარიერები საკმაოდ მაღალია, ამის კარგი მაგალითი იქნება თქვათ ავიახაზები. ძალიან მაღალი ბარიერი არის მილიარდობით დოლართან ან რა ვალუტაც კიდე ის იყოს, მაგასთან არის დაკავშირებული, უზარმაზარ რესურსთან, ასე შემდეგ. მოკლედ, ავიახაზები ძალიან კარგი მაგალითია ამის. ასევე შეგვიძლია განვიხილოთ, თქვათ, ავტომობილების წარმოება ან კომპიუტერების წარმოება მსგავს ბაზრად. თუმცა, ხო, ავიახაზები ყველაზე ესე ლამაზად და კარგად გადმოსცემს იმას, თუ რამდენად ახლოს არის მონოპოლიასთან ოლიგოპოლია ზოგ შემთხვევაში, იმიტომ რომ გაქვს რამდენიმე ავიახაზი სულ, რომელსაც აქვს იმის რესურსი და თავი, რომ საერთოდ იარსებოს. და ძალიან რთულია რომ ადგე და დაიწყო ნულიდან ავიახაზების კომპანია. ცოტა უფრო რომ გადმოვინაცვლოთ მარცხნივ და რეალურად უმეტესობა ალბათ ფირმების და უმეტესობა ბაზრების ამაში ჯდება, გვაქვს მონოპოლისტური კონკურენცია. და რა ახასიათებს ახლა მონოპოლისტურ კონკურენციას? დაბალი ბარიერია შედარებით, ბევრი ფირმა, მეტი ფირმა, ბევრი ფირმა და ყველაზე საინტერესო დიფერენციაცია არის დიდი. ეს მესამე არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ყველაზე ხშირად ამ კატეგორიაში იქნება ბაზარი, როცა ვსაუბრობთ რამე ბაზარზე. მაგალითად, cereals რასაც უძახით. დილას რძესთან ერთად რითაც საუზმობს ხალხი, ეგ არის კარგი მაგალითი ამის. და მაგითო ბარემ ამას დავწერ. რა თქმა უნდა, სხვა რაღაც შემეძლო მომიყვანა, შემეძლო შოკოლადი მეთქვა რაღაც, მაგრამ ეს კარგი მაგალითია საკმაოდ. ანუ თან რაღაც აზრით თითქოს ერთი და იგივე, ანუ თან რაღაც აზრით აქეთ ვართ. რაღაც არ არის თითქოს დიდი განსხვავება დიფერენციაცია, მაგრამ ბოლომდე ეგრეც არ არის. ანუ რეალურად შეგიძლია შენი ბრენდი წარმოქმნა, შეგიძლია თქვა, რომ აი ჩვენ უფრო გემრიელს ვაკეთებთ, ან ჩვენი უფრო ანაყრებს, ან ჩვენი უფრო ჯანსაღია და ამიტომ დიფერენციაცია გაძლევს იმის საშუალებას, რომ განსხვავებული ფასიც დაადო. ანუ მთლად ფასის მიმღებები არ არიან, რაღაც დონეზე არიან. თუ სტანდარტული ფასი არის, თქვათ, 1.5 თუ ღირს, რაღაც არ ვიცი, 5 ლარი, ვიღაცა 80 ლარად ვერ გაყიდის თავისას, ხო? სავარაუდოდ. ანუ შედარებით არის მაინც რაღაც დონეზე დაწესებული ფასი, მაგრამ ლავირების საშუალებაც გაქვს. როცა ხარ cerealis ან შვრის ფანტელების კომპანია, როცა ხარ ან რაღაცა ეგეთის. და შედარებით დაბალი ბარიერი არის, რა თქმა უნდა, შესვლის, იმიტომ რომ, შეადარე ავიახაზებს, ანუ თუ მოგინდება რომ ეს აწარმოო, ალბათ ასე თუ ისე მოახერხებ რომ წამოიწყო კომპანია და ბევრი ფირმაც ცხადია არსებობს. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, ავიღოთ ტანსაცმლის მაგალითი, ხო? ტანსაცმელი.
წარმოიდგინეთ, უამრავი რაოდენობით არის ფირმები, დიფერენცირებასაც აკეთებენ, ანუ ქმნიან თავიანთ ბრენდს, მარკეტინგს ეწევიან და ასე შემდეგ, ამიტომ განსხვავებულ ფასსაც ადებენ. შეიძლება ზოგს უკეთესი სტილი აქვს, ან თვითონ ამბობენ, რომ უკეთესი სტილი გვაქვსო, ზოგი რაღაც სხვა კატეგორიას უმიზნებს ხალხის. ასე შემდეგ. ასე რომ კარგი მაგალითი არის ესეც მონოპოლისტური კონკურენციის, სადაც ძირითადად ხდება რაღაც ბაზარი, რაზეც ვსაუბრობთ. ძირითადი იდეა მოკლედ ამ ვიდეოსი ის იყო, რომ ცოტა უკეთ გავეცნოთ ამ ტერმინოლოგიას. გვესმოდეს რა განსხვავება არის თქვათ მონოპოლიასა და მონოპოლისტურ კონკურენციას შორის, ან არის ოლიგოპოლია და ასე შემდეგ. და სანამ მორჩები ამ ვიდეოს, მოდი ერთ საინტერესო ტერმინსაც გეტყვით და გაგაცნობთ ალბათ ზოგიერთს. ძალიან გავს მონოპოლიას, მაგრამ რეალურად რაღაც ხუმრობით გადაკეთებულ სიტყვას უფრო გავს. ეს არის მონოფსონია. და რა არის მონოფსონია? მონოფსონია არის სიტუაცია, როცა საპირისპირო არის მონოპოლიის. თუნდაც დაპაუზეთ და დაფიქრდით რა უნდა იყოს მონოპოლიის საპირისპირო. პასუხი არის ის, რომ თუ მონოპოლიისას არის ერთი ფირმა, ერთი მიმწოდებელი, ასე ვთქვათ, და ბევრი მყიდველი, მონოფსონიის შემთხვევაში არის ერთი დიდი მყიდველი, ანუ ერთი ვიღაც, ან რეალურად რაღაც, რაც მოთხოვნას აჩენს და ბევრი მიმწოდებელი. მაგალითი ამის არის, ვთქვათ, პატარა ქალაქი რომ წარმოვიდგინოთ და ანუ ძალიან პატარა ქალაქი, სადაც ერთი სუპერმარკეტი არის მხოლოდ. და ამ სუპერმარკეტს შეუძლია მხოლოდ რომ ხალხი აიყვანოს სამსახურში, ანუ ერთგვარი მყიდველი არის რეალურად ამ შრომითი ბაზრიდან, ხო, ეს სუპერმარკეტი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ბრჭყალებში ყიდულობს შრომითი ბაზრიდან მომსახურებას. ანუ რეალურად ხალხს იყვანს სამსახურში. და ამ დროს ამ პატარა ქალაქში, ან სოფელში არის ბევრი ბრჭყალებში მიმწოდებელი, რაც რეალურად არის ბევრი ადამიანი, ვისაც უნდა დასაქმება. და ეგ არის მაგალითი მონოფსონიის.